გისალმებით. დღეს ვეცდები წარმოვიდგინო თუ როგორ იქნება სასკოლო ლიტერატურა უახლოეს მომავალში. წინასწარ გადაიხდით, იმიტომ რომ საიტი არ არის ცოტა გართულებული, მაგრამ პირდებით რომ უახლოეს მომავალში ეს რა თქმა უნდა მოხდება. ბანერზე მაუსის დაწყაფონებით გადავალ ფერზე, რომელიც ჯერ არაფერს გეუბნება, თუმცა თანამედროვე და იმედიები რამში აღარ გვევით. დავიწყოთ ძიებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თანამედროვე ხელმოედებისათვის. ძიება შესაძლებელია ყველა სრულად, შესაძლებელია ტექსტებში, სათაურებში, თემატურად, ორგანიზაციების მიხედვით და თარიღების მიხედვით. მოდით შევიდეთ სათაურებში. სათაურებში არ გვაქვს ეპისტოლოსანი ხუთი მთავარი გვერდი, ტანუტა ტანუტა ძიების გვერდი. ბუნებრივია, საიტი არის საჩვენებელი და ბევრი ასეთი წყობა არ იქნება, როცა მას სრულად გავაკეთებთ. ყოველ შემთხვევაში შევიდეთ მთავარ გვერდში. დამწერა შეიძლება ავტორების მიხედვით და სათაურების მიხედვით. მაგალითად, თუ დავაჯეთ ასოპირა, ეს გადავალ თაიაკ და ნახავთ მხოლოდ ტრაფელერის თავებოგიასოს. თქვა ეს გვერდი რა თქმა უნდა შეიცვლება და სულთან ხმედრაში მოაი ტურისტოვნის აი ამ ვიზუალთან. გადავბრუნდით, შევიდეთ ძიების გვერდს. ძიების გვერდის ძალიან საინტერესო გვერდია და დაახლოებით ასეთი იქნება მომავალში სასკოლო ლიტერატურის საათი თითოეული გვერდები. აქ არის გაერთიანებული ორი ლექსიკონთა ბაზა. ერთი არის სასკოლო ლექსიკონთა ერთიანი ბაზა ეროვნული ბიბლიოთეკის და მეორე არის ეროვნული ბიბლიოთეკის სასკოლო ლექსიკონები. ძიება შეიძლება როგორც ლექსიკონებში, სხვა ლექსიკონებში და სხვა ლექსიკონებში. მაგალითად, თუ ჩვენ აქ ავყრებთ სიტყვას მარაზმს, არ ვიცი რა თქმა უნდა მაინტერესა, მაგრამ მოდი მარაზმი აღვიქოთ. რა გვეტყვის, რომ მარაზი შეიძლება იყოს უცხო სიტყვათა ლექსიკონში, სამედიცინო ტერმინოლოგიის განმარტებით ლექსიკონში, შეგვიძლია ბიოლოგიური და სამედიცინო ტერმინების ლექსიკონში, უნივერსალურ ენციკლოპედიურ ლექსიკონში და ასე შემდეგ. შეგვიძლია მარაზმი არსებობთ სასკოლო ლექსიკონთა ერთიან ბაზაში, აკრეფთანგან აღარ დაუჭირდება ბუნებრივია, თუმცა არ ქონია და არ არის კარგი საქმე. ან რატო უნდა ქონდეს ისიც, არ ვიცი, სამწუხაროდ საბედნიეროდ. გაერთიანებულ ძიება სამწუხაროდ შეუძლებელია ამ ვითარებაში, თუმცა მოვად, როცა ჩვენ შევძლოთ ამ ის გაკეთებას, მას სხვანაირი სისტემა ჭირდება ძიების და როგორც საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის მთავარ გვერდზე, რომელიც აქ არის ახლა გაჩვენებთ. ამ ძიების ფუნქცია იქნება, ჩვენ შევძლებთ, რომ გაერთიანებულ ბაზებში ვიპოვოთ ესა თუ ის სიტყვა. სამწუხაროდ, ახალდამატებულ სასკოლო ლექსიკონთა ერთიან ბაზაში ძიება ძირობით ვერ ხერხდება. რახარად შეეხება ძიების სხვა მეთოდებს, მოდი თემატურად ნახოთ. თემატურად ყოფილა ეს ბესიკი მონევნება თემატური არის. აქ ქართულ ვერსიაში ავტორი დაიწერება და ერთმანეთს გამოიმედინება სათაური და ავტორი. ორგანიზაცია ბუნებრივია დარჩება. ეს რას ნიშნავს, არ ვიცი, ამიტომ ქართულ ვერსიაში ამოვიღებ, თან გავერკვევი რა ხდება. მოდი ნახოთ ვეფხის ყოველსანში რა ხდება. ვეფხის ყოველსანში ახლა ჩვენ გვაქვს აქ ეს არის ნახოთ რომელი გვერდია. თინათინისაგან ჰაიერ წერია. უბრალოდ ეს ავთანდილის გაუზონა მის საძებრად. თქვათ, შეგვიძლია გავიგოთ ტაიპის აზრი. შეგვიძლია გავიგოთ ტაიპში მეტაფორებს, რაც გამოთქმული აზრი. შეეხება სიტყვებს. თუ ჩვენ აქ მივაჭართ ხელს, არაფერი არ გამოვა და სადაც გამოიმასაც გაჩვენებ, თოლო აქ მივაჭართ ხელს, ეს გადავა ამ ლექსიკონში და იმღერდა იმენა გამარტებული. შეიძლება სხვა გვერდებზე შეგვიძლია გადავიდეთ ნებისმიერ გვერდზე, თუმცა ეს ფორმატი ჯერჯერობით არ აქვს, მაგრამ ეს არ არის საინტერესო. აქედან შეგვიძლია საიტზე წვეძებოთ,
და ეს ამ საიტს ახლა გაჩვენებ თუ რა ფორმატი აქვს, მოდი რამე აკვირდოთ და გეფრთხილდებით. მაგალითად მოდი აკვირდოთ ტარიელი. თუ აქ ჩვენ ხელს მივაჭერთ, ტარიელი შეიძლება იყოს აი აქ. რა თქმა უნდა, ფსტოსანში იქნება და შეიძლება ტარიელი აღმოჩნდეს აი სადაც ლეჭავჭავაძის ჩვენი ახალი სიგნალის სიბსუსტა ტექსში. ესეც რა თქმა უნდა მიიღებს ინფორმაციას, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. შემდეგი, მოდი ვნახოთ რა ხდება ტანო ტატანოში. მოგეხსენებათ ბესიკის თეორიას, აქ შესაძლებელია, აი ეს მოიშლება რა თქმა უნდა ძიება გვერდზე, იმიტომ რომ აი აქ თუ ჩვენ ავწევთ ახლა ტექსში თუ ჩავწერთ მაგალითად ტანოს მოიღებთ ესეთ кайრამს. ნახეთ, ყველა გადავალ ამ გვერდზე და ყველა ტანო იქნება მონიშნული ყვითელი ფერით. შეგვიძლია მოусმინოთ. და ასე შემდეგ, თუ ჩვენ აქ გამოვთვათ, მაშინ აღარ გააკუთლეს, მაგრამ რატომ უნდა გამოვთვათ, არ ვიცით, ორგანიზაცია ბუნებრივია. იქნება ეროვნული ბიბლიოთეკის, მაგრამ აქ შესაძლებელია ჩაიწეროს ის ორგანიზაცია, რომელმაც მოქცა უფლება დაგვეციფნა შეგვეტანა ესათვის ტექსი ამ ჩვენ საიტზე. ახლა ნახოთ აქ რა ხდება მაგალითად ორგანიზაციის მიხედვით. აქ დავწეროთ უნდა მოკლედ ეროვნული ბიბლიოთეკა. ეროვნული. მოდი მარტო ბიბლიოთეკა ნახოთ, არ მისინდია. და გამოვარო ეროვნული ბიბლიოთეკის საკუთრებას წარმოადგენს ეს ოთი ფაილი, თუ შესაძლებელია მეტი ფაილი კონდეს მაგ ტიტულში. ან აი აქ, მაგრამ თუ გამოგვჭა და არ მოვთითეთ საკუთი მოვთითეთ სწორად, მაშინ რა თქმა უნდა დავრულება. ახლა გადავიდეთ ისტორიის პროგრამაში და მოდი ახლა ნახოთ სტრატეგიება, რა განსხვავება აქვს და დავწეროთ ტანო. ჩვენ აქ დავწერთ ტანოს. ის გვეთყვის სად არის ტანო, მაგრამ ის რაც ბუნებრივი არ გააკუთვნებს ამ ამაშია, ეს არ არის აი ამ სტრატეგიების უპირატესობა, მაგრამ თუ ჩვენ აქ ამ ვთქვათ ეროვნულ ძმევაჭერთ, ვთქვათ ყველგან და გავხსნით რომელიმეს, რა თქმა უნდა, დაიქნება ეს ტექსტი აუცილებლად გავუტილდება. ან სათაურში, ამიტომ ეს მაგალითის მიჩვენა მინდოდა მეჩვენებინა. თქვა, ეს ახლა დავუბრუნდეთ საწყის გვერდს და დავშვებოთ ერთმანეთს. ვფიქრობ, რომ ეს თქმაც მინდოდა ახლა უკვე გითხარით. რა თქმა უნდა, შეკითხვის უპასუხებ და რა თქმა უნდა, შემდეგი ჩანაწერი ჩემი არ იქნება, მაგრამ ჩემი კოლეგა მათია შენგილა გააკეთებს და მენდეც უფრო გამართული ქართულიც იქნება. ჯერჯერობით იყოს ეს, მე მგონი არაფერს არ მოშავებით.